და დღეისათვის ბოლო მონაწილეები თემურ ნიკაბაძე და დათო ჯანელიძე, აპლოდისმენტები. სალამი ბიჭებო, სალამი. გამარჯობა, გამარჯობა. თქვენ ბრძანდებით 96 კილო როგორც მივხვდი? არა. თქვენ. დათო ჯანელიძე 17 წლის ქუთაისელი, უყვარს საქმიანობა ტანტალი. ჰობი თოხლავი, საყვარელი ცხოველი დევი, საყვარელი კერძი ყველა. ნუ არც გამკვირვებია რომ საყვარელი კერძი არ იყო ყველა. საყვარელი საგრძელი რიჟბი დალევა. გიყვარს დალევა ესე იგი? აჰა. კი ბატონო და აქეთ აქვს ბატონო გახა თუ წაიკითხეთ, კახური წარმოშობის შაურმა, ანუ ვირზეა საუბარი? ძალიან მიყვარს ოყროყინებს და ჭამთან. აჰა. და ბოლოს ჩემ მეგობარს უყიდი 190 ლარიან შაურმასო, ეს ვირს ყიდულობ თუ მეგობარს ყიდულობ. მეგობარს ყიდულობ თუ ვირს? არა, მეგობარს ყიდულობ შაურმას. 190 ლარიან შაურმას ად იყიდებ? თვითონ უყვარს იმნაირ შაურმას, მე სხვანაირი მიყვარს. აჰა. ჩემზეა, ლაბარა. სხვანაირი. კი ბატონო. ნუ შეკითხები ძალიან ცოტა. ბატონო გახა ხო არ დაამატებთ რამეს? არა, ბუსპეთ რა, ქუთაისი ძალიან ფართოდ იყო წარმოდგენილი ამ რამდენიმე დღის განმავლობაში და გვაინტერესებს ახლა. კი ბატონო. ქუთაისის ჩემპიონატი რო ჩავატაროთ, თქვენ რა ადგილას გამოხვალთ? აი ხა ვნახავთ მაგას. მზად ხართ? კი ბატონო, დავიწყოთ. წარმატებები ბიჭებო. 1 2 და 3. სახლში ისეთი ჩმორი ძაღლი მყავს, კატას თაგვზე ეგზავნება. სტოპეში ისეთი წყნარი ძროხა მყავს, მუს, მაგრამ ჩუს იძახის, კაცო. ძროხაზე გამახსენდი, მოდი ვნახოთ ძროხა დისკოთეკაზე. მუსიკა ჩამირთეთ. მოდი ვნახოთ აღძნებული სტაიანში, კი აქ მანქანა არ შემოიყვანო რა, გეხვეწები, ნელა გოგონა არაფერს არ დაეტაკო. მოდი ვნახოთ თანამედროვე მაფიოზები. გამარჯობა ტუნტულა ბიჭო. გამარჯობა ცხვირტუნა. რა ქენი გაიკეთე? კი, გავიკეთე. სად? აი აქ დავიბერე და აქედან ავიკელი. თაგვისე წაფად მოძრაობდა ხაფანგი გამოსირდა. ქართველი გენერალი ცოლმა ისე გააბრაზა, სულ დედის ტანკი დაამხო თავზე. რა გატირებ რა არის? რა მაგი კი არა, მე რა უნდა გითხრა შენ? მე რა უნდა გითხრა? მოდი ვანახოთ ხალხს. ბრუსლი, ოღონდ ახლა უკვე გოჩა ჩერტკევის მოყვარული ბრუსლი. თაგვის გაეღიმა. კარგია, 50 ლარი გაქვთ ბიჭებო, მაგრამ 54 წამი იყო. არა და. რა შვებით? ვაგრძელეთ თამაშს. ცოტა ფრთხილად მობილიზდით რაღაცა. 3 2 1. მოდი ვნახოთ ქუთაისელი მეფე. დიდო მეფეო, დიდო მეფეო. აუ დიდი ცხადა ბიზვინაც რა გაახურე, ვიდრე ეს არ. ესე იგი სვეცკმა გოგომ ტუჩები ისე მაგრად დაბრუწა, ყბა მოუვარდა. კოღო? წაწერა ფოთელის ჭიშკარზე ეზოში ავიკოღოა. მოდი ვნახოთ მეცხვარეს, უნეკავს ცოლი. ალო საყვარელო, რას აკეთებ? თავში სალამურს ვაკვნესებ. აბა ჩემ და რა სიკვდილი გემართება? ესე იგი ჩემი მეზობელი ნარქათამია მამალმა მოჩინჩლა. ესე იგი ახლა კი მოდი ვნახოთ, ჩემო დათო რა განახოთ კი რა უნდა გითხრა? ამას წინ მაგარი გოგო ავაგდე. ვა, მერე თემო? რა მერე ვეღარ დებიჭიდე დეიმტრია ცხვირპირი. ესე იგი ახლა კი მოდი ვნახოთ ფოტოგრაფი მძარცველი. დაწექი! კერდი ამოწიე, ტუჩი გამობზიკე, მეტი ემოცია, კარგია. 57 წამი. 100 ლარი თქვენია. რა შვებით? კაი ხინკლის ფულია. კაი ხინკლის ფული არის, კი. მოდი მაშინ შაურმა მოვა ბევრი. ამ ბევრი შაურმა მოვა ბევრი. შეწყვიტავთ? შევწყვიტავთო და. პარა პარა პამ პარა პამ პარა პამ პამ პარა პარა პამ პარა პამ პარა პამ. ერთით გიცინა 100 ლარიანი. ამდენი შაურმა. 4 ლარობაზე. გაიხარეთ. მადლობთ რომ გვესწრეთ და დიდი მადლობა. გელოდებით და უფრო გაიხარეთ. აპლოდისმენტები. წარმატებებს გისურვებთ.